ჩემ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ჩემთა ლიგას. წინა ეპიზოდშიც მილანში ვიჯიბრეთ და ეხა მეორე წრე დაიწყო რა. ხო, კვარაცხელია არის. ხო. კვარაცხელია? ექვსი და მეორეზე მეორე წრე დაიწყო რა უკვე, ანუ ეხა მილანს უნდა შევხვდეთ ნიუკასლს და დორტმუნდს კიდე. ნუ როგორც წას მილანს ვიდით, ერთი მოვუგეთ წინაზე. მე მეგობრებო, ისეთი ისევ გადავხედავ, რამე ხო არ არის. არაფერ, პროფესიონალი 6 წუთი. რავი. კაი, დავაყენებ რა. ესე დავაყენებ, კარგად, ლამაზად, მშვიდად, წყნარად, ნახე როგორ აა კვარაცხელია. კარგად შევხვდეთ, დავიწყოთ. ესე და ესე. ხო, ესე და დავიწყოთ, რავი. კაი, დავიწყო. ვახ, ვახ, რა გავაკეთე, ესე და ესე, სო, მილანთან. კიდე ერთი შეხვედრა მილანთან, იმიტომ რომ უკვე მეორე წრე დაიწყო, როგორც ხედავთ. დავიწყოთ. ხო. მეგობრებო, ვიდეო დავალთ ეს დავიწყოთ 100 ლაიქზე. აბა რა. და 100 ლაიქზე ავაყენოთ. ეს ვიდეო. ეს ვიდეო. კვარა ნახე, ბომბარდირი 6 გოლითა ბომბარდირი ჯერჯერობით. წინა თამაშში ეხა ისეთ იყო რომ არ ვიცი. ვნახოთ აბა მილანთან. ეხა თან იქა ჩვენ იმაში, ჩვენ იმაში, მაშინ მე არ თამაშე, მე არ თამაშე. მაშინ ვიყავით იქა რა, ჩვენ სტადიონზე. ხო, ეხა მილანის სტადიონზე ვართ. ეხა მილანის სტადიონზე ვართ და მილანის სტადიონზე უფრო გაგვიჭირდება. ა ლურჯი ვარ ეხა მე, ხო, ისედაც ლურჯი, როგორც ყოველთვის მეგობრებო, მე ისევ ლურჯი ვარ. ისე ეხა მის სტადიონზე ვთამაშობთ რა, აგერ ფორმაც სხვანაირი გვაქვს რადგან. ეხა უფრო გაგვიჭირდება მეგობრებო, მაგრამ ალბათ მაინც მოვუგებთ ეხა ბოლოს და ბოლოს 7-1 მოვუგეთ წინაზე. ბოლოში ისე გამოცოცხლდნენ მაინც. ბოლოში ბოლომდე, ბოლომდე ეხა კარგად დაიწყეს თამაში. ვაიმე. ჩვენ მაინც ფეხსები ვართ. ჰოპა, ჰოპა, ვაიმე, ვა. აუ არა, არა, იქით არ უნდა მიგეცა. რა, სხვა ოპა, დაარტყე. სად უნდა მიგეცა? აბა რა. აბა რა. აბა რა, გოლი არ გასულა, მაგრამ ისა რა. რაღაცა ჩავწვდავ? არა, არა, გასულა. და იგივე მომეცი, გარბი ვარ. არა, ძმა. აი, გაიტანე, კვარაცხელიათ მიდი. ვაიმე. არა უშავს. ეგრე პასებს ვაკეთებ ხოლმე სულ, იმიტომ რომ მერე მიწევს რომ საჯარიმოში შევიდე შუაში და კუთხიდან ვარ რა. და ეგრევე პასს მოგცემ ხოლმე და ყურადღებით იყავი მანდ. გაიგე? ბიჭო, რაღაც კარგად თამაშობენ. ხო, ეხა ცოტა გამოცოცხლდნენ, მაგრამ ჩვენ მაინც ხეცები ვართ. პენალი არ იყო, ჩვენ მაინც ხეცები ვართ ჯერჯერობით. ხეცები ვართ. მილანის სტადიონზე არიან ეხა და ცოტა ცოცხლად არიან, ცოცხლად. ცოცხლად კი არა, მანლა კარგად თამაშობ. წინაზე მართლა რა სჭირდათ, ეგ ვერ მივხვდი მე. დროზე, დროზე. საკეთებ ბიჭო, ჩახვეული მინდა დავარტყო და ჩახვეულის დარტყმის დროს ეგეთებს არტყავს. ვიცი, მინდა ხანდახან ეგეთებს შვებიან და ნუ შვები მერე ეგრე. ჩახვეული უნდა დაარტყა იმ მომენტში, როცა მემარჯვენე ხარ და ეს მემარჯვენე მარჯვენა მხარეს ხარ. მემარცხენეა? ხო, მემარცხენეა დემბელე და იქა ტრიველა ეხა ცოტა რთულია. ვაიმე! აუ ჩემ. რა სჭირდათ? მაგათ. კაი, დაანებე თავი ეხა. წეღან რა სჭირდათ რა გავაგე ეხა ეს თამაშია. ეხა სხვა თამაშია. ეს არაფერი არ არის, ან ეს როგორ მოვიპოვე ჯარი. ეს რა, ეს ჯანიანი ის მილანის ფეხბურთელი ვინ არის? ხო, და რაღაცა ეგეთი ჯანიანები არიან ესენი. ჩვენები ვაფშე აღარ არიან ეგეთი. მე კვარა ჯანიანია ძმა ისა. აბა რა, ბიჭო, აბა რა, აბა რა, აბა. კვარაცხელია როცა აქა ვინ? კვარაცხელია მაგარი გამოცოცხლდა ამ ორ თამაშში. აი ხო. მაგარი გოლი გაიტანა. არ მე ეხა რაღაც თანაბარი თამაშია. მაგარი გამოცოცხლდა. არა, წინაზე მართლა ბანძვა თამაში, აქ კიდე ტიპები გამოცოცხლდნენ კი არა, გადაცო. აი ეს არ ბურთზე იყავი. შეიძლება გავიჯერო? კვარა, კვარა. კვარა ასისტებშიც უნდა ვნახოთ მე რამდენიზეა ისე. ოპა. ასისტებშიც შეიძლება ბევრი აი მაღალი ჩავაწოდო? არა, არა. პასი ქენი. პასი ქენი დროზე. სო, კიდევ კაი. აუ, არა. ბიჭო. აუ ცოტა კენ წამსულიყავ, ბევრი. არა უშავს, არა უშავს. ჩავაწადო თუ არა? არა, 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 ჩამოდი, ჩამოდი. ამოცი? Short corner, let's see. And making the move to the inside. ვაიმე! ვაიმე, არა! ვაიმე, დავამატო მეთქი და ვეღარ დავამატე, აღარ დაარტყა. არა, აუ, არ და რა კარგით შევედი იქ კვარაცხელიათი. ხო? კარგად შეხვედი, კაი დარტყმა იყო. ეს რა? მეთქი რატო დარჩა ბურთი თქო? ჯარიმა იყო, მაგრამ რა იყო ჯარიმა ეგ? ეგ ვერ აა, ისე ცვლილებებს არ ვაკეთებთ ჩვენ და. ოი ხო. ცვლილებები უნდა გავაკეთოთ. ცვლილებები არც დორტმუნდს არ გავაკეთებთ, არც იმასთან და არც ცვლილებები ცვლილებები ვაფშე არ გავკეთებია, ხო? ანუ კაი კომანდა არის ეს და ეს კაი კომანდაა, მაგრამ სხვა ვიღაცების შეცვლა შეიძლება აი რამოსის შემოყვანა. ო, იქით, გვერდზე. აბა რა? ასისტი ახლა კვარასი. ან შეიძლება კვარას გოლიც, კვარას გოლი! კვარას გოლი, კვარას ცოლი. დუბლი. კვარას დუბლი, აბა რა. გოლს მე ვერ გავიტანე, იმიტომ მაგეც. დუბლი კარგი გამოდიოდა. ვერ გავიტანე მართლა? რა, ნახე, ეს გამოდიოდა, რომ მე უჭველი შუაში მომიჭედა დარტყმა და მაგიტომ მაგეც. თორე ჯერ დარტყმას ვაპირებდი. კაია, კაი, არჩევანი გააკეთე. აი ეგრე უნდა იყურო სულ გვერდზე რა. მე რო ვთქვი ახლა კვარას გოლი შეიძლება მაგიტოც მაგეც. ბიჭო, არა, ანუ ხო, შეიძლება მაგიტომაც მაგეც, იმიტომ რომ ვეღარ ნახე, მაგრამ გვერდზე რომ მომორბედ, მეთქი ჯერ ვერ ვიფიქრე, მაგათ ვიცი, იმიტომ რომ ოპა, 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 რამეს გაგვიტანეს. ვაიმე. ვაიმე, აბა რა, ვაიმე. აბა, არა, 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 არა. 2-1 ვიგებთ, ჯერჯერობით 2-1 ვიგებთ და არა 7-1. They really should have scored there. Fabian. Now options are plenty. კვარაზე, კვარაზე. ვაიმე. აბა ეხა უკან არ ჩამოდიოდი და კვარაზე ეძახდი. Almost a chance they could get caught out on the break here. მე გადავალ, შენ აიყვანე. აი. აბა რა. მეკარესა დავიწყე, დავიწყე. აქეთ, აქეთ, აქეთ. ოპაც, ოპაც, მოტყუდი მეკარე. Marquinhos. რას აკეთებ? With the ideal pass. ვაიმე. არა, ვერ გაიტანს. აბა რა, მე როცა ვარ დაცვაში, მარკინიოსი როცა არის, იცი რა მცველი აქ კაპიტანია. Fabian. და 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 დაგორი და არა აღარ დააგორო. See the wide route as a fruitful one, PSG. <gasps> ვაიმე არა. ვაიმე. ვაიმე არ ჩავაწოდე, მაგრამ იმასთვის უკვე წამართვეს. Loftus-Cheek. რა ეგრე, რა ეგრე, რა ეგრე. ეგრე კვარა, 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 კვარა. Doesn't have to do it on his own. And he's made headway. მცველის ასისტი იყო მარკინიოსის. მეგობრებო, მხეცები ვართ, მხეცები, მხეცები, მხეცები ვართ, მხეცები. აბა რა. აი ესე მილანთან 3-1. უბრალოდ მართლა კარგად თამაშობენ ახლა. ნუ ეხლა ნუ მაინც მთლად ისე ვერა, მაგრამ 3-1 არის. ხო. ნუ ალბათ სტადიონსაც გააჩნია რა. თავის სტადიონზე თამაშობენ. ხო. ჩვენ ეხლა მაინც პროები ვართ. და მაგიტო. ჩვენ ყველგან პროები ვართ. ნუ ჩვენ სტადიონზეც ვერაფერი ვერ ქნეს. ნუ აქაც თითქმის ვერაფერს ვერ შვებიან. ნუ აქაც ვერაფერს ვერ შვებიან, რა შვებიან. იმიტომ რომ ჩვენ მაგარი პროები ვართ. არა ნიკა? აბა რა. დავი, დავი, აქეთ მომიც. აბა. აბა კვარა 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 კვარა. კვარას ასისტი, კვარას ასისტი, პასი პასი პასი. და კვარას ასისტი მეთქი, კვარას ასისტებშიც უნდა იმართვით, ბომბარდირი თუ რაც აღარ, კვარა ასისტებშიც უნდა გავხადოთ რა. ასისტებში არ იქნება კვარა რატო? რა, არ მგონი. რატო შეიძლება იყოს ასისტები გაუკეთებია ბევრის. ასისტებიც გააკეთე. მე ვნახოთ აბა ასისტებშიც. ვნახოთ რა, გააკეთე რა, რამდენიმე ასისტი არ გვინახია ასისტები ჩვენ. ხო და ასისტებშიც ვნახოთ მე რამდენიზეა. ვაიმე, აქ რა ხდება ძმა, აქ რა ხდება? პასი, პასი. რას აკეთებ? რას აკეთებ? ბიჭო, რა ბიჭო? რა ბიჭო, ვერ ვიყავ. ვაიმე, მეორე ტაიმი დაიწყო. Another corner kick. აა, შენ მგონა ის 1-1-ზე გაყვედი? სულ ბანძი ვარ. და მეგონა 1-1-ზე გავედი მეკარესთან. აუ, მართლა რა ბანძი ხარ. მეგობრებო, რა ხდება, რატო დააწყა მაგ ხელაზე? ისე ჩვენ გოლებზე მეგობრებო ედიტები გააკეთეთ. ხო, აი მე კიდე კვარაცხელიას გოლზე მერე გავიტანე. პასი, პასი, კვარაზე, კვარაზე. მაგარი გოლი გავიტანე. აი კვარას ასიტი აქეთ, აქეთ. მოიცა ეხა მიდი. არა, აბა შენ კვარას ასიტი, კვარას ასისტი, არა და გოლი, არა და გოლი შემეძლო. არა და გოლი შემეძლო, არა და გოლი შემეძლო და აქეთ გავიტანე. არა და გოლი შემეძლო, უბრალოდ ასისტი გავაკეთე რა, რომ ასისტებში ცი. უახ, ბოდიშით გადაფრენილი ქამერი ბოდიშით, ბოდიშით. გაჩერდი ბიჭი, გაჩერდი. გადაფრენილი ქამერი, გადაფრენილი ბოდიშით, ბოდიშით. ხო კარგად ჩანს. კი. უახ. მგონი ახლა უფრო კარგად ჩანს. კომენტარებში დაწერეთ. ბოდიში გადაფრენილი ქამერი, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. ბოძ, ბოძ, ბოძ. Real determination in the challenge. A throw in here. ოფა. კაი არ იყო ჯარიმა. რა არ რა იყო, არ ვიცი. Luka Jovic. ოი, კაკოჩი კაკენი, კაკში კაკოშიში. აუ არა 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 არა. უი, ავტოგოლი გაიტანა მაგმა. ავტოგოლი რა გაგატანინა ბიჭო. ოთხი დორს ვიგებთ. მაინც მაგათ სტადიონი არაფერია. მე რა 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 მნიშვნელობა? მაგათ სტადიონზე ვუგებთ ბიჭო. გუნდები. დაფას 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 დაფას. იქ დორტმუნდთან რო წავაგეთ, თან ჩვენ სტადიონზე არ ვიყავით მაგ დროს. აა დაჟე ხო? პასი. აბა ჩვენ სტადიონზე ყოფილიყავით. ეხლა ჩვენ სტადიონზე რო ვითამაშებთ. არ იყო არაფერი ოფსაიდი. და კვარას ასისტი. კვარას ასისტი, ბიჭო, აი აქედან კუთხიდან ვერ გაიტან, რა ხდება? აბა, რატო ვარდება? დაიცეთ მეგობრებო. You in the direction of Champions League group stage action coming up live.